საღამომში და ვისაცოთ აფრთხილად ვარ მისამებასთან დაკავშირებით, ვინეიდან დილის შემოქმედებით ჯგუფში ვარ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის რადიოში, არ გითხრათ დილამშვიდობისა, თუმცა მშვიდობა მაინც ყველა ჩვენგანისთვის დადებითად ჟღერს. დღეს ძალიან ლამაზი დღე მქონდა, ვინეიდან საღამოს გატარება ჩვენთვის ყველასთვის ნაცნობ ადამიანთან მომიწია. ეს ნონა ხიდეშელია, ფსიქოლოგი, ადამიანი, რომლის რჩევებსაც მეცხოვრებისეულად ვიყენებ და რომელიც არის საქართველოს ახალგაზრდა მეცნიერთა საზოგადოების მამარდაშვილის ფილოსოფიის ინსტიტუტის ერთ-ერთი დამფუძნებელი. და მას ვკითხო, რატომ გვიჭირს ერთმანეთის ატანა? ეს ძალიან საინტერესოა, რა, მთელი სამყარო ისეთ კონფლიქტში ცხოვრობს და ისეთი ქაოსია. მე მგონი გლობალური პრობლემა დედამიწაზე ეს არის, რომ ჩვენ თან ერთმანეთის გარეშე არ შეგვიძლია და თან სასწაულოდ გვიჭირს ერთმანეთის ატანა. Ну, რა თქმა უნდა, ეგო ჩვენი ეგოცენტრული ბუნება, ჩვენი ეგოიზმი, ჩემი სურვილები, ჩემი პრინციპები, ჩემი შეხედულებები ჯერ. აი ეს არის ყველაფრის თავი და თავი. ზოგადად ჰარმონია ეს ძალიან მაღალი ცნობიერება. კაცობრიობის ისტორია ეს არის ცნობიერების ევოლუცია. ადამიანმა დაიწყო განვითარება გამოქვაბულიდან არამხოლოდ ფიზიკური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ფსიქიკა მართავს ყველაფერს და ძალიან ნელი განვითარებით მიდის ცნობიერება, თუმცა რა თქმა უნდა მიდის. ამიტომ ნუ გვიკვირს, რომ ასეთი სერიოზული პრობლემებია. უბრალოდ ერთ რამეს გეტყვით, რომ გამოსავალი აქ გლობალურად არ ჩანს, არც იქნება. გამოსავალი არის ინდივიდუალურ გაცნობიერებაში. ჩვენ, მე და თქვენ, რომ ერთად ვზივართ, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ერთმანეთის ინტერესები უნდა გავითვალისწინოთ და არა მარტო მე. ადამიანი არის ერთი დიდი მე მინდა, მე ვარ, მე მსურს. ადამიანს ბედნიერებაც ეს ჰქონია, სიყვარულიც ეს ჰქონია, ურთიერთობაც ეს ჰქონია. რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ ყველას ძალიან დიდი მე აქვს. ეს არის ეგო, რომელიც ადამიანს აპატარავებს. არ შემიძლია არ კითხო სიყვარულის ენერგიაზე. თითოეული ჩვენთაგანი რატომ ვეძებთ სიყვარულს სხვაში და არა საკუთარ თავში? აი, სწორედ მაგაშია შეცდომა ადამიანის და მაგაში არასწორი განვითარება. ადამიანს ზოგადად არ შეუძლია სიყვარულო ცხოვრება. ამას ყველა მიხვდება, რომ დააკვირდეს. ცხოვრობს ადამიანი სიყვარულოდ, მაგრამ ეს ცხოვრება არ არის, იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე ყველაფერი ტანჯვა, ყველაფერი მოსაწყენი და რუტინა. მაგრამ თუ ვერ პოულობ სიყვარულ, სწორედ ეს არის ჩვენ სიყვარული, გონია გრძნობა, გონია ემოცია და სიყვარული რეალურად ეს არის ცნობიერების მდგომარეობა. ანუ ადამიანს რო ესმოდეს, რომ მან სიყვარული თავის თავში უნდა იპოვოს ჯერ, აი მხოლოდ ესეთი ადამიანი იპოვის შემდეგ ამ სიყვარულს სხვაში, იმიტომ რომ ეს მუდამ პროექციებია, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. შენ უნდა იყო თვითკმარი ადამიანი და შემდეგ შენი გაცემული ენერგია დაგიბრუნდება უკან. შენ ადამიანი რო შეხვდება, იცოდე რომ რეალურად საკუთარ ემოციას ხედავ მასში. ნუ გონია, რომ შენ რეალობის ხედვა შეგიძლია. რეალობა ეს არის ობიექტურად მოცემული რეალობა და ჩვენი ხედვა არის აბსოლუტურად სუბიექტური. ყველაფერი ნეგატივი თუ პოზიტივი სხვაში, ეს არის ჩვენი საკუთარი ირაციონალური მოტივების გადატანა, ტრანსფერი. და ამიტომ არის ზოგი გძულს, ზოგი გვიყვარს. ყველა ადამიანი რაღაც კომპლექს გვახსენებს საკუთარს, ყველა ადამიანი ჩვენს რაღაცა შინაგან გაუცნობიერებელ მოტივებს გვახსენებს. ეს ყველაფერი ისე უცნაურად და ისე, ასე ვთქვათ, გაუცნობიერებლად მიდის ჩვენ არც კი ვიცით რეალურად რა პროცესები მიდის ჩვენს გონებაში. და მე უბრალოდ ვეტყოდი ყველას, რომ ხალხო ეძებეთ სიყვარული საკუთარ თავში და თქვენ იპოვით სიყვარულს ყველგან. ილის ფრაზა გამახსენდა, რომ ყოველგვარი უკიდურესი თავის თავში უარყოფას გულისხმობსო. და ეს მინდა სილამაზესთან დავაკავშირო, რადგანაც ზომიერად მოაზროვნე ადამიანები ჩვენ სოციუმში მრავლად არ არის და უმეტესობა ფიქრობს, რომ ან ძალიან ლამაზი, ან ძალიან შეუხედავი, ცოტა საკუთარ ხედვითაც მინდა ვთქვა, ვინაიდან ის უფრო გარე ფაქტორებზე ახდენს კონცენტრირება ბას ვიდრე შინაგანზე. მე შემხვედრია კიდეც ადამიანთა კატეგორია, რომლებიც ფიქრობენ, რომ სამყარო მათ ირგვლივ უნდა ტრიალებდეს, თუმცა მათ რეალურად ალბათ ძალიან უჭირთ. მოდი თავიდან დავიწყოთ, რომ ზოგადად სილამაზე და სიმახინჯე ეს ძალიან პირობითი აღქმაა. ეს ყველაფერი რაღაცა ესეთი მოცემული სქემა, კრიტერიუმები სილამაზის, ეს არის ძალიან ზედაპირული ხედვა. ეს არის სწორედ არაჯანსაღი ხედვა, რაღაც ერთი მიმართულებით იყურო. ადამიანის უბედურება ის არის, რომ რაღაცას ლამაზ არქმევს და რაღაცას მახინჯს, მუდმივად რაღაცას ფასებს, რაღაცას ედრება და აქედან იწყება ადამიანის ტრაგედია. ანუ ვიღაცა დააწესა რაღაცა კრიტერიუმი და თქვა, რომ მწვანეა ლამაზი და ლურჯი მახენჯი პირობითად, და ეხლა ყველა ლურჯი ფიქრობს, რომ თუ ის არ არის მწვანე, არის უბედური. აი აქედან იწყება ტრაგედია ადამიანის და იმ ლამაზის პირობითად ტრაგედია ამაშია. რახანის ზოგადი სტანდარტებით არის მწვანე, ეხა როგორც ჩვენ ავიღეთ ხო, როგორც საწყისი, იქ ერთვება ეგო და ამბიცია, მას გონია რომ სამყაროს ცენტრია. გეტყვით, რომ ყოველგვარი უკიდურესობები ეს არის ჩამოუყალიბებელი
გაუცილებელი გონება ფიზიკური სილამაზე ეს ისეთი პირობითი რამეა თქვენ იცით უამრავი ულამაზესი ქალი ნუ სოფლიო ისტორიიდან ახლა კინემატოგრაფიდან გნებავთ სცენა რომლებიც სულ 10 წელი იყვნენ ლამაზები 15 წელი იყვნენ დღეს ცხოვრობენ როგორც ჩვეულებრივი რიგითი მოხუცები ამიტომ ფიქრობ რომ სილამაზის მაინც ადამიანის ცნობიერება განაპირობებს ადამიანის შინაგანი ბუნება განაპირობებს და ჩვენ თუ არავის შევედრებით ჩვენ თუ არ გვექნება ეს კრიტერიუმი მე არასდროს ვიფიქრებ რომ ვარან ლამაზი ვარან მახინჯი მე უბრალოდ მივხვდები რომ მე ვარ ის ვინც ვარ ერთადერთი და განუმეორებელი აი ამაშია გამოსავალი მადლობა ნონა მე მოხარული ვარ რომ დღეს საღამო შენთან ერთად გავატარე შეგახსენებთ ესაუბრებოდი საქართველოს ახალგაზრდა მეცნიერთა საზოგადოების მამარდაშვილის ფილოსოფიის ინსტიტუტის ერთ-ერთ დამფუძნებელ ფსიქოლოგ ნონა ხიდიშელს